ჯავახეთის მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილის ყურადღება შესაძლებელია გადატანილი იყო ყარაბაღის კონფლიქტზე. ანუ ყურადღების ფოკუსირება ხდებოდა სწორედ რომ კონფლიქტზე, რომელიც დღევანდელ ეტაპზე მიმდინარეობს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის და შესაბამისად შესაძლებელია მათ გარკვეული, ასე ვთქვათ, ნაკლები მოტივაცია გააჩნდათ შედარებით რომ ნაკლები რომ მონაწილეობა მიეღოთ საპარლამენტო არჩევნებში. და რაც შეეხება სამცხეს, სადაც ფაქტურად ასე ვთქვათ უპირატესობა გაჩნდა მართველ პარტიას, შესაძლებელი იყო ეს დაკავშირებული იყო თქვათ იმ პროექტებთან, რომელსაც მართველი პარტია, კერძოდ ბატონ ივანიშვილი ახორციელებს სამცხეში, გულისხმობ აბას თუმნის პროექტს მაგალითად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? თუმცა ვიცით, რომ თქვათ სხვა რეგიონებში ქართული ოცნების ხარდაჭერა გახდა შედარებით დაბალი და მთელი საქართველოს მასშტაბით მისმა ხარდაჭერამ ნახევარზე ნაკლები შეადგინა ქართული ოცნების ხარდაჭერა. ანუ 58%-ის დღევანდელი მონაცემებით, თუმცა ჩვენ ვიცით, რომ არსებობს პარალელური დასვლის შედეგები. დამკვირვებლებს აქვთ ესეთი მოსაზრება, რომ შესაძლოა ამომრჩევლის მაღალი რაოდენობა დაფიქსირდა იმიტომ, რომ პარტიებმა შეძლეს მათი მხარდამჭერების მობილიზება. რამდენიშვილი ხორცელდებოდა სხვადასხვა რეგიონში. ჩვენ ვიცით, რომ ქართული შემოწირულობების მოცულობა 25 ოქტომბრის დგომარეობით გადააჭარბა ქართული ოცნებისადმი გაწეულმა, ბოდიშვილს ქართული ოცნებისადმი გაწეულმა შემოწირულობების საერთო მოცულობამ 25 ოქტომბრის მონაცემებით გადააჭარბა 17 მილიონ ლარს. აქედან გამომდინარე ქართულ ოცნებას გააჩნდა და დღესაც გააჩნია ის შესაბამის ფინანსური რესურსები, რათა თქვათ მოეხდინა მოქალაქეთა მობილიზება სხვადასხვა საარჩევნო უბანზე. ჩვენ ვიცით, რომ 2007-ზე მეტი საარჩევნო უბანი იყო რეგისტრირებული მთელი საქართველოს მასშტაბით. თქვენ რაც ზანეთ, რაც შეეხება კანონდარღვას, კი შესაძლებელია თქვათ მოქალაქეთა გადაადგილება არ იყოს კანონდარღვა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ხდებოდა თუ არა მოქალაქეებზე ზეწოლა, რომ რაღაცა ზეწოლის ქვეშ იყვნენ ისინი თქვათ და ძალით მოყავდათ, ასე ვთქვათ, საარჩევნო უბნებზე, მათ შორის სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. შესაძლოა თუ არა ამაზე გავლენა ექონია მაგალითად მიხეილ სააკაშვილის განცხადებას მთიან ყარაბაღთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამასაც ამბობენ, რომ ამით რეალურად მოხდა ის, რომ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები უბრალოდ არ წავიდნენ არჩევნებზე, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ სიმპათიები ამ პარტიის მიმართ, მაგრამ ამ განცხადების შემდეგ თქვათ გადაწყვიტეს, რომ არ უნდა დაეჭირათ მხარი ნაციონალური მოძრაობისთვის, მაგრამ ალტერნატივაც არ ჰქონდათ, ვისი მხარდამჭერები შეიძლება გამხდარიყვნენ აი ამ სადღაც ორ კვირაში, ხომ? ანუ სწრაფად ვერ მოახერხეს ჩამოყალიბება თუ არა ნაციონალური მოძრაობა, მაშინ ვინ? საქართველოს მესამე პრეზიდენტმა სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ყარაბაღი არის აზერბაიჯანის შემადგენლობაში და ამიტომაც ბატონი მიხეილი თქვათ მხარს უჭერს აზერბაიჯანის ტერიტორიულ მთლიანობას. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიცით, რომ ჯავახეთში მაღალი იყო ნაცხოვრების ხარდამჭერთა რიცხვი და ბევრმა თქვათ უარი განაცხადა და ეჭირა მხარი აგნიშნული პარტიისთვის. და აღნიშნულმაც განაპირობა ის, რომ თქვათ ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა დიდი უპირატესობით გაიმარჯვა გაერთიანებული ოპოზიციის მიერ წარმოდგენილ კანდიდატზე. მაგრამ ფაქტობრივად ალბათ განაპირობა ის, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ მეოთხე ადგილი დაიკავა სამცხე-ჯავახეთის, მეუკვსო ჯავახეთის რეგიონში. და ანუ მათ შორის საქართველოს მესამე პრეზიდენტის განცხადება, მათ შორის თქვათ ის, რომ მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილის კონცენტრირება ხდებოდა და ხორციელდება დღესაც, ასე თქვათ, თიანი ყარაბაღის კონფლიქტთან დაკავშირებით, აღნიშნულმა განაპირობა შედარებით უფრო დაბალი აქტივობა ჯავახეთის რეგიონში და შედარებით უფრო მაღალი აქტივობა თქვათ სამცხის რეგიონში, სადაც მე აღნიშნო, რომ გარკვეული, ასე თქვათ, პროექტები ხორციელდება. საჩვენო კამპანიასაც შეეხება თქვათ როგორც სახელმწიფო პარტია, ასევე ოპოზიციური პარტიები მაქსიმალურად ცდილობდნენ მოსახლეობის მობილიზებას, ბუნებრივია.
ar იყო ესე რომ თქვა სამ სამცხეში ცდილობდა სახელმწიფო პარტია თქვა მოხრების მობილიზებას და ჯავახეთში ნაკლებად არა ეს ყველაფერი ერთდროულად ხორციელდებოდა რეთნაირად მაგრამ მე ესე მგონია რომ ალბათ ესე იგი მაინც ძემო აღნიშნულ მიზეზთა და გამო თქვა სამცხეში ესე იგი მოქალაქეთა მობილიზაცია საარჩევნო უბნებთან იყო შედარებით უფრო მაღალი. არ არის გამურიცხული ასევე იცით იმის თქმაც რომ სადღაც ოქტომბრის ბოლოდან ძალიან ბევრი ჯავახეთის მაცხოვრებელი თქვა გადის რუსეთში. Ну, თუმცა ეხა დღეს კორონავირუსი არის, ხო? მაგრამ ისე სეზონურად ფერს გააჩნია რუსეთის მოქალაქეობა. ბევრი გადასული არის სომხეთში. რა თქმა უნდა, ყარაბაღის კონფლიქტის გამო. არიან ადამიანები, რომლებიც გადადიან რუსეთში. მათ რა პირდაპირ ფრენები არ არის, მაგრამ საავტომობილო მიმოსვლა მოგესწრებათ, როგორც ასეთი არსებობს და ასევე არ არის გამორიცხული ეს ადამიანები არ ეყოფებოდნენ საარჩევნო უბნებს.